მაია სარიშვილი კატა ისევ ძვირმაში მონაწილეობენ გიზო სიხარულიძე ზაზალებანიძე ლილი ხურითი სოფიო ჯაფარიძე სანდრო ჯანგირაშვილი რეჟისორი ზურაბ კანდელაკი ხმის რეჟისორი ბაკო ხვიჩია უკაცრავად ქვენს წნიანში რამდენი ნაჭერი ხორცია? ორი დიდი და ერთი პატარა. კარტოფილი? ორია. ერთი შევჭამე. თუ შეიძლება, იქნება ორი კარტოფილი ორ ნაჭერ ხორცში გამიცვალოთ. ხორცს ვერ ჭამდა. მე გადმოგიღოთ თუ თქვენ თვითონ აიღებთ. მე ავიღებ. სუფთა კოზი მაქვს. არა, არ მინდა ხორცში ნუმიცმით. ისე გაჩუქებთ მაგორ კარტოფილს. რას აკეთებთ? სირცხვილია. რა გესაქმებათ ერთმანეთის წვნიანთან? სასწრაფოდ თქვენი თეფშებიდან განაგზეთ ჯამა. აი, ეს დაგიწუწავთ რა ერთმანეთი. მორჩა. ჩვენ უკვე მოაგვარეთ ყველა. ღმერთო რა ბავშვები ვითიქცევით. ამ შენიშნას ჯობია ყველა მაგიდა ერთნაირად გააწონ. ზუგ მაგიდაზე იცით რა ლამაზი თეფშები დევს. მართლა? აი თუნდაც თქვენ ზურგს უკან. არა, არა, ნუ ახლა ნუ გაიხედავთ. მერე შეხედეთ წასვლისას. როგორი თეფშებია? ზიგზაგიანი კიდეები აქვს და იასამნის მტევნებია მიხატული. ჩვენთანაც ლამაზი თეფშებია. ბოშე, ესაა ლამაზი. არც ოქროსფერი არ შეაქვს და არც არანაირი ყვავილი. რაღაც ბურთები და კუბიკებია უშნოდ მიდღაბნილი. საბავშვო ბაღის თეფშებს უფრო გავს ვიდრე მოხუცთა თავშესაფრისას. ნამდვილად თავშესაფარი ქვია ქაულობას. არ ვიცი. ნახეთ ფანჯარასთან რომ მაგიდა იქ სამარი რეცხვანაირი უდგაც. ვერ ვხედავ როგორი? აი, ვერცხლის მაიმუნია და ორივე ხელში შუშის კასრები უჭირავს. არ გამაგიშ. არა, შეიძლება ვერცხლის არც არის და უბრალოდ ვერცხლისფერია. რა მნიშვნელობა აქვს ბოშე? ამ პლასტმასის სისულელეს ხომ აინც ჯობია. რაღაც უკმაყოფილონი ჩანან. ის მოხუცები? აა, სულასია. ისევ არ ახსოვთ რომ ცოლქმარი არიან. არა. თუმცა კი მეგობრობენ. მოცა. გესმის? ჰა. ვინ უკრავს? როგორც იქნა პიანინო სამწყობი მოიყვანეს. ხო. აა, რა კარგად უკრავს რა. გესმით? საორჩარია. პიანინო სამწყობი მოიყვანეს. იცით, დილიდან ვფიქრობდი, რომ ორი რამე უნდა მეთქვა თქვენთვის და არც ერთი არ მახსენდება, ბოშე. ხო, ერთი ის იყო, რომ მინდოდა მეკითხა კატა წვიმაში თუ გაქვს წაკითხული და მეორე ის რომ ბოშე გულიმჩხლებს ძალიან. აუცილებლად უნდა უთხრათ ვინმეს და რაიმე წამას მოგცემენ. წაკითხა? ბატონო. კატა წვიმაში. კატა წვიმაში? დიახ, არ მახსოვს რომელია.
ქალსუნდა რომ თმები გაიზარდოს და მერე უკან გადაიჭიმოს. უნდა ახალი კაბა და უნდა რომ ფისო ეჭდეს მუხლებზე. არ მახსოვს, არ მახსოვს. მერე წვიმაში დასვლებულ კატას ამოუყვანს სასტუმროს ნომერში ამ ქალს სხვა კაცი. სხვა? ხო, ქმარი ვერ ამოუყვანს, არ შეუძლია. რატო? ბოშე, ეგ ძნელი ამბავია. რატო აღარ უკრავენ? არ ვიცი, მივიდეთ და ნახოთ. სად მიათრევენ ამ პიანინოს? იტყობა ადგილს უცვლიან. ისედაც ჩვენიერი ხმა ქონდა და რათ უნდა და აწყობა. ნახეთ რა საინტერესო ინსტრუმენტები ამოაწყო ჩანთიდან. ხელზნუ შეუშლით, უკან გაიწიეთ. ხმას არ ამოვიღებთ. ღმერთო, ეს რა არის? ბატონო, არ გცხენიათ? გაძალებთ ვინმე ჭამას თუ რა? აი მე რამდენად უნდა აღმოვაჩინოთ ეს სადღაც შემალული კარაქიანი პურები? ახლა პიანინოს ქვეშაც ვიპოვეთ. ამჯერად მე არ ყოფი რა, ქალ ბატონო, მე არ ყოფი. კარგით რა, იმორჯერ მე ვიყავი ახლა ნამდვილად არა. გონი არა. ბოშე, რატომ მალავთ ხოლმე კარაქიან პურებს ბავშვივით? არ ვიცი. ეს გაზეთის ნახევისად გაიპოვეთ. ტელევიზიის პროგრამა წერია. მაჩვენე. სად ნახეთ ასეთი ძველი გაზეთი? ძველია? რამოდენიმე წლის წინანდელია. ბიბლიოთეკის ციგს კონდა ხდაზე გადაკრული. ხო, და მოახიეთ არა? იახ, რიცხვი დამჭირდაც. რა რიცხვი? აი, პროგრამის ზემოთ რომ წერია. ეს? 18 ივლისი პარასკევი? იახ, ძალიან ჭირდება ეს რიცხვი. გირჩევთ, გადააგდოთ. სისულელეა. ელი დღეა მცივა. კიდე უნდა გადაიცვათ რამე. არა. სადღაც შიგნიდან მცივა. იცით, თქვენ ცოტა შიშარა ხართ. ეგოისტი? მშრალი? და ვიღაცას მაგონებთ. ადრე არ ვიყავე ესეთი. კიდი. სულ ასეთი იყავ. თქვენ ეგ საიდან იცით? კი. სულ ასეთი მხდალი იყავით. თქვენ რა, არ გეშინიათ არაფრის? ვერ ვიხსენებ რისი. სიკვდილის? კი, სიკვდილის მეშინოდა, მაგრამ 9 წლამდე, ვიდრე ბები არ გარდაიცვალა და იმ შუა ოთახში არ შევიპარე, რომელშიც არ მიშვებდნენ. დავხედე, ლურჯი იყო, ლამაზესი ფერს. ასეთი ლურჯი არასდროს მინახავს არც მანამდე და არც მას შემდეგ.
სიკვდილი მე სხვა რამ მეგონა. შავი უიმედო და ბებია რომ ლურჯი დამხვდა, უდიდესი შვება ვიგრძენი, რადგან მომეჩვენა, რომ სიკვდილის უარცარ ყოფილა საშიში. ძალიან გთხოვთ, ნუ მაშინათ. ძალიან. ნეტა, ჩვენ რაფერის კანი გვექნება, როცა გარდავიცვლებით. ჯობია, ისევ ჩემო თახში. კიდევ კარგი მისამართი არ დამვიწყებია. ამერთო, რამდენი ხანია გზაში ვარ. აი, ამდენი სიარული თუ შემეძლო, ვერც წარმომიდგენდი. იქნე ვარცა ცოცხალი და ყველა წვალობ. იქნებ მისამართი შეიცვალა. თავარია ცოცხალი იყოს. ცოცხალი. მიცნობს ნეტა. ისე რადგან ასეთი სიგიჟის ჩადენა კიდევ შემიძლია, ესე იგი ჯერ კიდევ არა ვარ ბებერი. რა უნდა მინდოდეს კაცთან, რომელიც გათხოვებამდე მიყვარდა? გათხოვებამდე? ხო, მერე გავთხოვდი, მაგრამ ვისე? არ გამოჩენილა? არა. სად უნდა წასულიყო? ვიცი, წარმოდგენა არ მაქვს. მისი ქმარი რა შრება? რაფერს დაბოდიალობს. იქნებ არც არიან ცოლქმარი? რას ამბობ? მეზობლებმა მოგვიყვანეს. ვერ ცნობდნენ და ხოცავდნენ თურმე სახლში ერთმანეთს. და გაღაროჩხობიათ? არა, პირიქით, ძალიან მეგობრობენ. რას ლაპარაკობენ ხოლმე ნეტა? რას უნდა ლაპარაკობდნენ? რაღაც უაზრობებს. ამდილით ერთმანეთის თებშიდან ჭაბნა რაღაც. ხო, ვიცი. ხორცი და კარტოფილი გაცვალეს. ასეთი რამ არასოდეს მენახა. კაც ცალი ცისფერი ქონდა და ცალი თაფლისფერი. ჩავაცქერდებოდი იმ ჯადოსნურ ცისფერ თვალში. საკუთარ ანარეკლს ვაკვირდებოდი და მეჩვენებოდა, რომ ადგილზე ვზრიალებდი ამ უკიდე გამოსილ ურჩეში, როგორც გადახსნილ ზარდახშაში ფაიფურის გოგონა. თაფლის ფერთვალზე კი არასოდეს უყურებდი, იქ მე არასოდეს ჩანდი. 4 წელი არ მინახავს. მაშინაც ავტობუსში შემიშნე და ამ სხვადასხვა ფერის თვალებით ვიცანი. მიახლოებაც ვერ გავბედე. ახლა კი სახლში ვაპირე ბაშმას და სულაც არ მწვენი. რატომ არ მწვენია ნეტა? გაგიჟდება რომ დამინახავს. აი, თავარია ცოცხალი იყოს. ვინ გნებავთ?
ეს მოხუცი ვინა შვილო თქვენი? ბაბუა და თქვენ ვინ გნებავთ? და რა სჭირს? ბრმა ქალბატონო, ბრმა. არა, კარს ნუ დახურავთ. ერთი სათხოვარი მაქვს. აგერ თქვენი კარის მეზობელთან მოვედი და არ დამხვდა სახლში, თუ არ შეგაწუხებთ. შემოვალ 10 წუთი და დაველოდები. იქნებ მოვიდეს. კარგით. მოგწანდით. მადლობთ. და ცისფერი თვალითაც ვერ ხედავს ვერაფერს. რა გძანეთ? არაფერი. სადგარ მიხართ? შეიძლება ცუდად არ გახდეთ. თქვენ წარმოუდგენელი. რაღაც გამახსენდა. მართლა? ო, აი, შეხედეთ. შეხედეთ. ა, ზეღა ხომ ვნახე გაზეთის ნახე. ხედავთ? ხო. რა წერია თავზე? რა წერია? 18 ივლისი, პარასკევი. მე? რა მე? ჩემი ცოლის დაბადების დღეა. ცოლის? დიახ. მე ცოლი მყავდა და ეს მისი დაბადების დღეა. სწორედ ის ერთადერთი დაბადების დღე, რომელიც ვერ გადავიხადათ, რადგან არ მახსოვს, რატო ვერ გადავიხადეთ. და თქვენი ცოლი თუ გახსოვთ, ვინა? გთხოვთ მე 1000-ად ნუ მეკითხებით ერთი და იგივეს. კარგით. ნუ ნერვიულობთ. ეგ უბრალოდ ძველი გაზეთის ნაფლეთია, რომელზეც პროგრამა წერია რომელიღაცა დღეს. მეტა ოთახში შემოვიდეს. სად გაიყვანა იმ ბიჭმა? ირგვლივ ყველაფერი ახალია, მგონი. აჰ, შიშით ვერც ვიხედები ნივთებისაკენ. გული გამისკდება ალბათ რამე რომ დავინახო ძველი. წავიდე. მან რას აკეთებთ? ობობას ვაკვირდები. ობობას? კონი ცალი ფეხი აკლია და მაინც დადის. თხოვთ. გამოდით რა. მან პიანინო იდგა და რომ გამოწიეს იმდენი ნაგავია. დაისურებით. კარაქი ამპურებს. მართლა მე ვმალავ ხოლმე. სიმართლე მითხარით. დიახ. გეჩვენებათ რომ ვიღაც გაძალებთ ჭამას და სუსაატყაც ჩურთავთ. მე მგონი დროა ცოტა მოძლიერდეთ. ნუ იქნებით ასეთი საწყალი. მე ცუდად ვარ. რატომ მეკითხებით? ძალიან ცუდად ვარ თუ საშუალოდ? აი, ისე უმწეო ხდებით. კარგით. მე წავალ. მეცინება მგონი. ხო. ხო. აი ესე ჩამობნელ და ზუსტად საძილი ამინდია. აი, საცა იწვიმებს. გავიდა მეტა 10 წუთი. მოდი. მოვიკრებ ღონეს და ვეტყვი, ვინცა ვარ. ან უბრალოდ ერთ ისტორიას გავახსენებ. აქ რომ ვიყავი და სიცხე რომ მომცა, მისი თერმომეტრით გავიზომე, ძალიან მაღალი აღმომაჩნდა. სასწრაფოდ სახლში მიმაჩილა და ლოგინში ჩავწეკი. ნერე, რამდენიმე თვის შემდეგ
ერთ-ერთის უმრობისას თერმომეტრი გადმოიღო თაროდან და მაჩვენა. Რა არის მეთქი? გამიკვირდა. შენი სიცხეაო ზედ, შევინახეო. Არც დაუბერტყავს. Ай, ასეთი იყო და ძალიან მიყვარდა. Მოვიდა. მოვიდა, მაგრამ ცუდადა. ვინ? თქვენი მეგობარი ქალი. სად იყო? არ ვიცი. ძალიან ცუდათა? ახლა ექიმია და მე გეტყვით. მე ისე ჩემს ოთახში ვარ. სარეცხის ჩამოხსნა გაახსენენ ანას? კი, მაგრამ არ გაწვიმდებაო მიმტკიცნა. ხედავ რა ამბავია. ხო, უფრო მაგრად დასწყო. ჩამოვარე, ჩამოვარე და ფანჯრები დაახურნა ყველას. აი მოედი. ამ წვიმაში გარეთ იყავით? იაჰა, აი ამას დავდედი. რა? რა თქინდოდათ ეგ გამომპული კატა? ექიმი გამოვიდა ოთახიდან. არა. რა ხდება? კატა უნდა შეუყვანო იმ ქალს. რა დუნდა კატა? იქ არ შეგიშვებენ. რატო? იცით, წეღან ჩვენ დაგიმალეთ და ქალი აღარაა ცოცხალი. მოკვდა? დიახ. და კანი? რა ბრძანეთ? კანი რა ფერის აქვს? რა ვიცი? ღმერთო, ღმერთო, ნეტა გაურჯდეს. რა ქნას? ესე იგი ამ კატას ვერ დაინახავს? ვერა. ნამდვილად ვერ დაინახავს, რომ კატა მოუყვანე? ნამდვილად ვერა. ამიტომ ჯობია სასწრაფოდ აბრძანდეთ თქვენს ოთახში და გამოიცვალოთ, თორემ ავად გახდები. ხომ არ მოგეხმაროთ? დიახ, დიახ, მომეხმარეთ. კატას რა უყო? უნდა გაუშვოთ. ისევ წვიმაში. თქვენ მოისმინეთ მაია სარიშვილის რადიო პიესა კატა ისევ წვიმაში. მონაწილეობდნენ: გიზო სიხარულიძე, ზაზა ლებანიძე, ლილი ხურითი, სოფიო ჯაფარიძე, სანდრო ჯანგირაშვილი. რეჟისორი: ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი: ბაკო ხვიჩია.